არ ვიცი მომავალში რა მოხდება, მაგრამ თავარია რომ ახლა აქ ვარ და ჩემს მდგომარეობაზე საუბარი შემიძლია. იგერ კასილასმა კომაქს ავადმყოფოდან გამოწერის შემდეგ აი ამ სიტყვებით მიმართა. პორტოს 37 წლის მეკარემ ვარჯიშზე მიოკარდიული ინფარქტი გადაიტანა და ექიმების განმარტებით კარიერას ვეღარ გააგრძელებს და გეტყვით რომ ოთ არის პროგნოზი, სამწუხარო პროგნოზი ინფორმაციის გავრცელებიდან რამდენიმე წამში გამართლდა. არა მე ვთქვი რომ არ მიცემენ უფლებას მეთქი ექიმები ხა ეს ხო არ არის მუხლის ტრავმა ეს ხო არ არის მყესი ხო დაუშვათ ოპერაცია რეაბილიტაცია და რაღაც ხა მიოკარდიუმის ინფარქტი ახალგაზრდა კაცია მთელ ცხოვრება წინა აქვს 37 წლის არის და მე პროგნოზი ხო მე პროგნოზი მქონდა რომ აქტიურ სპორტს ექიმები აუგზავნენ მეთქი ანუ წავა აქტიური სპორტიდან და იცხოვრებს ჯანმრთელად იმედია ძალიან დიდ ხანს იმიტომ რომ მე ძალიან მე სიმპათიურებოდა ეს ფეხბურთი ეს რისი დამსახურება რო დაემართა შესაძლოა არავინ იცის არავინ იცის ნინო ხო ეტყობა რაღაცა პრობლემა იყო ლატენტური ანუ ფარული რომელმა აი იჩინა თავი 37 წლის ასაკში შესაძლოა ეს სამწუხაროდ გაახალგაზდავდა მიოკარდის ინფარქტი ისევე როგორც ყველა სხვა დაავადება სამწუხაროა გავგზელეთ სპორტზე ხო დროზე მიუსწრეს რომ შეიძლება სერიოზული პრობლემები ქონოდა სხვა თავში იმედია ვარჯიშზე დაემართა რომ მიხვდნენ რაშიც იყო საქმე